შენბარ? კი. პრივეტ, ბავშვებო. ეხლა გადავწყვიტე დღეს გადავიღო იცით როგორი ვლოგი, ნაწილ-ნაწილი, რომ შევაერთო მე და გამოვიდეს ერთი დღესავი. ეხლა ჩემი ოპერატორი არის ის ბავშვი. რომელი ბავშვი? ანდრუსი. ანდრუსი. რომელმაც ჩემი ჭიქა, რომელიც მე დავლიყავა, ძირს ჩამოაგდო და იატაკზე დააქცია. ეხლა მე უნდა მოვწმინდო ეს ამბავი და ამ დროს ის საშჯელს იხდის და მიგებს ვიდეოს. წამოდი. ჩაცეს. ესე და ხარო შეგიძლია და გამოაჩინო ესეც, ანუ რასაც ვაკეთებ ახლა, ესეც ცოტა დახარო, ესე ჩანდეს როგორც ვაცხავ ამას წყალს. ჩანს ახლა ქვემოთ? აი ეს ადგილი ჩანს, ეს ადგილი. ახლა კი. ხო. აგანო და შენ არ ჩანს. არა უშავს. აი ასე ვრეცხავ დილოს. ახლა ვიკადრებ რომ ხელი დავისვრე. ჯამში მაიცავს რომ მაგრამ აი ასე სუნსირები რომელიც დედამ დაფანდა ყავა რომელიც უმა გადაასხა ზეთ ფესიოლა ესე მეიკა მე მამბო ხომ ეს აგიჟეთის დირექტორი ვარქო აღა მე ვარ აი ასე და წინა ვიდეო რო გადავიღე სადაც დავწერე რომ გმირობა ჩავიგნებ უარი და გავხეთე ეგრე ჩემი ჰეიტერები ერთმანეთში ულაპარაკობდნენ ერთი ეუბნება მეორეს ხლა ეგრო ხშირად რეცხავდეს ტუალეტს ხეხავდეს ხო არ გაუკვირდებოდა მაგის ქმარს რომ ეს რა ქვია ტუალეტი გახეხა და ხო არ ეგონებოდა რომ ვინმე სხვა მოვიდაო ხო არ მიყვარს ეგ ამბავი ვაკეთებ აუცილებლობის გამო ჩაქვში ვაფშე არ გამიკეთებია პირველად გავაკეთე ნუ ისტო აი ასე ეხლა გასაერთი არის ჰეფშები და მოაძრავებ და გავრეცხავ ჰეფშებს ხო ანუს? და ხო ცოტა ხნის მერე ხაჯერ ჩემი საყარებულობის უნდა გუყურო და უნდა წავშალო ძველი ვიდეოები რომ არ შეიცოს მეხციერება ესე ჩემო ანდრუსი შემშვენიერი ოპერატორი დადგები спасибо შეგიძლია გამართო რა გეკონა მე მეკონა რომ აი ამჯო ხითას უნდა გაასუფთა ბოში გნი ძიდან ვიდრა გვაჩვენ ანას როგორ უნდა გააკეთო ისე აბა დაუკარი ვაუ კიდე აბა ეს მესკენი გამოძრავა და ისე რამაგარია, სხვადასხვა ხმებია. აი, ხომ ნახოთ ის რას აკეთებს. ის. ჩოტი ძელეშ. ჩო? დესლინის მოხორე. კორელი სტანდარტელის. კორელი მწوان ვარდის ფეხმები თარი. როგორით? აი. მეორე ამერიკელია. აი, არი წერს. კორელი პირველად ვერაფერს ვერ აკეთებს. მეორეთ? პირველად. მეორეთ აკეთებს რამე ეს? არა, სანსაცილო. ოხ.
ზერთოთა ეს კორეალი მეორე კორეალის გარეშევე რომობს კარგად. ანუ წყილში არიან? ხო. როცა ერთ-ერთზე ომი ვერომობს კარგად. შემხედე? სამაგარია გოგოზის. ჩვენ ვეძებთ ძაღლს. რომ ვაჭამოთ? ჩვენ სოპარად. ფინკალი ხარის ერთი, მაგრამ ეს არის ველური ცუდი ძაღლი, რომელიც არაჭმევს მეორეს და მეორე არის გოგო. აი ესა ჩვენი ეზო, ნახეთ რა ლამაზი ეზოა. და თურმე 1900. ხო, 1900. რომელი წელია? 97. 97-ში ეს ბესეტკა იყო აღშენებული, წარმოგიდგენიათ? ხო, ხო, უკვე იყო. არა და არ ეტყობა რომ შეხედა რომ აი ამდენი ხმიანია. სადაა ის? ცუკა ცუკა ცუკა. გოგონა ძაღლო. საღამომდე შევინახოთ. საღამომდე თორნიკე ხინკლის. აი ეს კუჭებინა შევინახო? კი. სერიოზულად? გასლაპარაკო. კი. მოვდებნოთ ძაღლი, მოდი. ო, ეხა ზღვაზე. ეხა ზღვაზე მივდივარ. ჯერ სენ არ გვიწამია და დაგუშვი. აქ ფეხი არ ჩადგათ აი ამაში. ნაცენი. მე შეძრუხები. ჰო. ძაღლო, ძაღლო, ძაღლო. ეს არის ველური ძაღლი. წამოდით აქეთ, წამოდით ამ ხელად ხები აქვთ. სად არის არ ვიცის. მოდი ჩამოვკიდოთ და თვითონ აიღონ. ახლა მე ამ ხინკლის კუჭებს თორნიკე თან ვერ ვატარებ მთელი გზა ქობულეთამდე. თან თანი. მაშინ მარტო ის ველური შეჭამ. საწავია ეს ყოველთვის წასულია ამ დროს. ხო. კონცი სანდილით არის ან გამით ან სამომთ. ნახე გამოყარა ძროხები. ესე 97-ში ძროხები დაგულაობდნენ აქ და 2005-ში დაგულაობენ. ახლა იქ წავიღებ და დავკიდებ, აბა რა ვქნა, მარტო ეს ძაღლია აქ. ეს არაჭმევს ხოლმე იმ გოგო ძაღლს. აჰა, აბა ცოტა ხანი შენ გადამიდა. იე. ჩანდა ისე. ხუთმამ კონდეს ხოლმე რამე ისე. ხო. დაუსკინტლებია ჩიტ? თუ არა? ხის არის, ხილი. არა. აჰ, გავიჩაჩხე და ისე. შევედი რა დავაბიჯო მაგის. კარგად გადარჩი. აჰა. ხო. ზან. მოგა თუ კა? არა, არა. ნუ გეშინი.
აიღე უკვე? შენ ან რუსა გინდა? ბურგერი ხო? სენდვიჩი. მე სენდვიჩი მინდა. შეიძლება გადავიღო როგორ გააკეთე? მე სენდვიჩი, ანუ 3 წალი სენდვიჩი გინდა. ისინი 3 ხო? დიახ. სამაგარია. კარგია ძალიან აქვე რო აკეთებს, ანუ ეხლა თვალწინ ღირს დრო. დაჯექი თუ გინდა იქ? არა. გინდა მოგვეწონა კიდე მოვალთ. აუცილებლად. უნდა მოდით. აი ვერ მეტურისიც ხელს. ძალიან ცხელა თან თქვენ აქ ეს ფეჩი რო გაქვს ჩართული. შენ ლაბასანდე არის. და? აი ეს. მოძანე რომ მოვიყო. არ ვიცი მოიცამ. შეიძლება გაკეთდეს. ეს თან კარგად ბევრიც გამოვა და ანაყრებს ადამიანს. მე თუ გინდა შენს გიყიდი. არა, ხვალ. ხვალ, ხო. აი გასეა. აი. აი თოში გინჩ მომაგარია. უფრო გორცხელ ამას. აა აქ დასაჯი დომიწყობილა. აა რა მაგარი. ამდენ დღე აქ ხარ და აქ არ შემოგვიილია. აქ სულეთ? კი, ჩაქშილისა. აა აი ხუთ სართულიანები რო აი თვით ოაზისის გვერდით მან ჩემი არის ეხლა 1-2 წელია რაც მაგ პატარა არის ნა თქვენ აკაური ხართ აქ სადმე ბაზარიან რამე ესეთი მარტო აქ არის ხო აი ეს წინდო არა ჩაქვში ბათუმში ხო აი რა ცენტრში ხო ცენტრი ზევით არის კიდე მაღაზიები და უყურა. აი, ზემოთ არც მინახია. ძალიან ისაა. ხა შეშო ძალიან ერთია. ასო. შეხოთ შეიძლება ბათუმთან შედავით მართლა სასწაულად იაფია აქაც. ნუ თბილისში რა ფასები? ნაზიბ ფიაო და რავი აბაჯე საფირმო სახელი ერთ დამინახია, მაგრამ ძალიან მაგარია. სადაა იქ? აი, როგორც კი ცენტრში გადაყვალა იქ. ხალის კუთხის დასასრულს. ხელმარჯვნივ არის დიდი მაღაზია, ბარბარო ვაჭრობის სკვერდი. აჰა. თუ მივაგენთ? მე ძალიან. მოიგეთ ხოლოს მაღაზია ყველაზე. კარგით. ჩაფულიო ყველაზე. კი, დააწყეთ აწყეთ. მე ძალიან მიყვარს. ზოგმარო იცის, აი მე ვიდეოს რო ვიღებ ხომ ზოგმარ ვაიმე, ჩემთვის ვაკეთებ საჭმოს და ამბობენ, ვაიმე, ხელი დააწყო, თითი გაიმოკა. და ეგეთი რაღაცეები. არა, გამოყვა არა, მაგრამ ის ჩემთვის როცა ვაკეთებ, რატომაც არა, ანუ საერთოდ არა ახლა ის. ხელი ცხახვიც. Да.
დასაყარელი სპაიდერმენის ის. აქ რა მაგარია და საჯდომი თუ რამეა პირდაპირ აქაც შეიძლება. საჯდომა შენიურა. აურა кайს უნდა წეალდა. ამითი? ხა ამითი ყოველს ვერც მოაყრით. ამბობენ ხოლმე რამეს ხედით არ გვინდა ვანდა მაგას. არის ფიშერს. ხო, კარგი. ვანდა როგორ ახარ? შემოგვიარე. აჭარულს ხაც აკეთებ. აჭარული რამდენად გაქვთ? 7 ლარად. და მხელაა ზომა. ძანდი. ერთი თო ადამიანს ვერ ხაჭობ. ხო, მე აი პატარას რასაც ეძახიან, იმასაც ვერ ვქაჭავ. პატარაც მომწევს ძალიან. ორი გემრიელია, როცა ცხელი. ხო, ცხელი. ცივი არაფერ არ აქვს. რაც არ უნდა მაგარი გაკეთებული იყოს, რო ცივდება, იმის ნახევარი აღარ არის. სასმელი რა ავიღოთ ბავშვებო. მე არ ისმენდა. ეს 7 აპი რა არის? 7. ყველა. ყველა ნახევარი თქო, ისეთი ხარ ვიყიოთ რამე, აი ესეთი. ყველასთვის. აი ეს. ეს 2 ლარი ღირს? ებული. აი ეს ვიყიდოთ. ოკეი. გინა ერთი 7 აპიც ვიყიოთ და გაიყავით. არ გინდა? არა. ესე იგი ესეც და აი ეს. ესე იგი 7 ნახევარი.
აი ეს და ეს 12 და 60 თქვენი სახელი? ფატიმა. ძალიან სასიამოვნოა, კიდევ მოვალთ. შეგირდეთ და მეც მაყოფილი ვიქნები თქვენ მოყოფილი. დიახ, საფეთქით. მადლობა დიდი. შეგირდეთ. მადლობა. დიდი. წავედით. გამრიალად გამოიყურება. კი. გამრიალად გამოიყურება. პოეზია. აი. სევენაპი? აა სევენაპი წდა. თუ ჭამა. ეხლა ჯობია სადმე ჭtildeში გავაჩერე. ზღვაზე წავიდეთ არის. ზღვაზე კი წავიდეთ, მაგრამ ზეზე ჭეჭა. ზღვის წინა ანუ გავაჩერეთ ჭtildeში. კი, კარი, ბევრგან ჭtildeში. გამრიელია. გამრიელია? მას თუ დავხამ. ჯერ არ ჩაგიკბეთ. ეკეთან თუ გიშლის ოდნე უკვე შეგიძლია გასული. ხო. არა, სმიშლის. კოღო მიკბინა. აბა? ვა, შენ ყოჭა ამან დროს, ყოჭა? ხო, იმიტომ რომ ხაჭაპურები ელაგა, იცი თუ მე იმას წაკეთებ საჭარულს. რომელი დრო უნდა? ხო, აი დასაჯდომიც აქვთ, იცი? ერთი პატარა მაგი დაუდგარ და დასაჯდომიც აქვთ. შეგვიძლია მან დაჭარულები ვიყიდოთ და ის გადავილოთ მუკბანგი. ხა. მე შემომეწონა. წესით კაი უნდა იყოს, იმიტომ რომ მოგიწონა? ხაჭაპურიც კაი უნდა იყოს, თან 70 ჯირი არ არის. იმიტომ რომ კაი ყველი ულაგია. მანახიაბა, მეც მოვკვიჩო როგორია. ზან ნგებიანია კავონკაც ახოსა. ხო, ხო. ხიდიან იგინი მუშაგები და ყველაფერის ისიც არის ორგანიზაცია და აჰა. მოკლედ რა საჭირო ადგილას დააკეთე იმ. აჰა. და დავიღე მთელი მომზადების პროცესი. ზან გამრიალა თამზადებდა და ზან გამრიალი გადაგა. აჰა. სამბლები სამზადებდა. აჰა, ეხა ჩავდივართ. კაი ყველია, ხო? და ნატინი ვერ ეკიდეთ. აა უკან გზაზე ვიდიო. აა ამ ნატინზე ჯუბინა მე. აჰა. ნახე, შესვლა უნდა. საყვარელია პროსტა. ვtildeობდა თათით გაეღო. და ვიყიდოთ ხოლმე იქ. აგარა ზუმაჭარული ვიყიდა. აი მაში რა ქვია, ხობულეთში სამილარი ფენოვანი. კატასტროფა. არა, ამოღალტერ დაგრძვიდან და ეგრევე. ჩემ დინარე ჩაქვის წყალი. აქ ხალხი სულ ფევსა. ხო, ამოღალდა ეგრევე რა, გაჯახებენ სამილარს. და ტურისტი რო ამოვა ეხლა? შიერი თან წყალი ხო? წყალი როგორ იმაშვება? შაქში იერ ჩამოვა ეხა. წყალი აშიებს ძალიან. და სარგებობენ ამით. ეგრეა. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა აქ ხო სეზონური სამუშაოები აქვს. ეს სამი თვე და ძირითადად კიდე მთავარი თვე ისაა. აგვისტო. ბენზინი პრობლემა თქვენსია, გუნდა ჩამეს. რაზე ამჩნევ? ბარნარზე იყო ამავე. ამჩნევა ეგ? ხა, მანქანა იცი შეამჩნევ. ესმის. ასნო. აუ. მე მანქანას ვერ ვცნობ.
რომ ამბობენ ხობე. აი ხმა, ხმა, გესმის, აი თუ რაღაცა მანქანა იმენ არ ფუჭდება. მე ხმა არ. აი აქეთ ჩრდილში სადმე გავაჩი. თუმცად რამე ქვეყანას არ აქცევს იქამდე ვერ მერმე. პერა, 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 პერ მიხვდები. სამწუხაროდ. ამ საფურავი უნდა მოძრეს. ნახეთ როგორ დამწიმია. დანო მანქანა რო ვერ მიდის ფიზიკურად ხდები რაღაც ჭირს. რაღაცაშია საქმე. ასაწილებთან არ გავაჩაროთ. მოიმე, აი აქ არიან ისინი მაშველები და ბავშვები ვერ იტანენ აქ გაჩერებას. ვიყურებენო. ეს შევჭამო და მე რე იქით გავიდე. ჰა. და ჩასნას წიშენ გიყურებენ. ჰა. ვიყურებენ და მიყურებენ. ნუ და ჩვენს ყურებას იჯობიე. აი აქ სახლია ნახეთ. აი შიგნით. აი როგორ მინდა ჩემი იყოს ნახეთ სახლი. უყურეთ? და აი ზღვა ნახეთ. ეს ხო ფანტასტიკაა. შედე. ჯერ გადავდივართ თქო. არა, ჩიმჭამო. ამოთ აქ. მე რა. კას გავაღებ, ოკეი. და ახლა გადავიღებ მუკბანგს მანქანაში. და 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 და. ანუ ის გავცი მგონი უკეთესია. აი იმ ჭtildeში. დატო. მგონი აქ უკეთესია. ნახე რა кай ბალახი. ეს დაგი ბრუნეს? ახო, მე რა თქოსიტოა და ყველა მოიცოდეს ე? ჩაყვავიე? ზღვარის ფანტასტიკური. ანდრუს დაქვს ეს ქოლგა. სულ არა. მოყვარს. კარგად ადგილას გავჩერდი. ნახოთ აბა როგორია წყალი. დე. დე, იქ ამბოკინი მასწავლა. უიმე დე. მან კანაში რა დაჟერდა ამბოკინი. აა, რა სასიხარულო ფაქტია. ერთოდითებულო. ახლა კომენტარიებში ამას არ დაიწყება. ბაშნებს ბოკი დაწავლია. მერტორიებს გავწავლა. დექტა. მე არასდროს ამიგოფინებია. ამიხსენით გთხოვთ ბოკინი და ვაიმე რა არა ერთადიური აგულია მერია. აგერ კაზი მე დამოწოლია თავს. აი აქ გავშალოთ ჩვენი გასაშლელი. აი აქ ხოლგა ხოლგა აი ამ ხოლგა ხოლგა უივე ესე წაი ამ მოიცა გადასტა. აი მე ახონხლილი ვარ, ერთი გამომართვი და გადამიიღე რა. გამომართვი. აი. ვა მამა მია. მან, კვაკ. იკა. იკა, აკავშალოთ. ამერსო. აი. გამომაძრე. მაგას მინიშნება. დე, დე. აქ გინდა? ხო. ახლოს რო იყო. ეგან ძალიან პატარა. აი ესე ვიცმე და ესე ვიცი. მე და მომსკანა ერთ ძნელია. როგორია წყალი? თაგო. როგორია? სივია? ანდრუსაც დაალაგე სტანსაც მე რას დაგაკ? აი აქ.
აი ნახეთ როგორ გამჭვირვალეა წყალი, სუფთა სუფთა. სუფთა სუფთა. საბას არ მიდიხარ უჩემო? უკაია. კონდა იყო. გაგინდა? უკაია. ახლა მოდი. თავარია. აცადე. შენი თავარი მაშველი კაცკეთება. ერთი წუთი დაიწირო და გადამიღეაბა. ესე იმ დავდოღან წელს ზემოთ მაგზია ხო? აშაშაშველა მოდი. აშაშაშველა მოდი. აშაშაშველა სკადავ. ერთიმაშველა მოდი. აშაშაშველა მოდი. მიდი. მე კამერა მიჭირავს. ხარ თქვენ მოდით აქ, აი აქ იყურყუმელავეთ. აი აქ საცორნიკეა. წელამდე. ალი სადამდეა ხო აი მაგის იქით არ შეხვიდეთ ხარ ვეღარ გავიგე. იაუტკა, იუტკა, იაუტკა, ბაღაყი მე ვარ. იაუტკა, იაუტკა.
გასურე ხა ნაპირისკენ გასურე სიკვდილი რა თქმა უნდა ვიქი წი ერა გასურე ჩემთან მოდი ნელა ნელა კამერა არ დამისვლო მოდი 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 მოცურე მოცურე არ არის ღრმად წელამდე წდება შო სადღა მიდი აღარ გავიგე. აი ეკოს გეშველე. გეშველე იცი დამტოვე მარა. გეშველე. გუფალო. გუფალო უბა. გუფალო უბა. მოუწურავ. ნუ კი ვიხარ. შევალ გავარ ზღვაში და ვერ ხედა ვერაფერს ქერას ხედა თორიკე წყალს უმას ხავ და გან კუპალავე არ მინდა აი კუპაიო არ მინდა თუ გიყვარ წყალს უმას ხავ იაოტკა იაოტკა ხა იაოტკა იაოტკა ე გრომა მოქუნში აი იაოტკა უტკანოსეთ გამარჯი არის ყვირიან მეგეთ უტყვით მოკლეთ კომენტები და თამაში მაინკრაფტი ხო მოკლეთ ერთხელ კეთებენ დიდი ადამიანს მიმუნით ფილმებს და მაქედან მაგრამ ახლა მაგ ფილმს დიდი სამი არ აკეთებენ ია უტყა ია უტყა მან დიახლე ესე გავწუწე ჩემი ხარი როგორ აი ესე მომდივარ უნდა გიშველო გიშველი მიმინიშველი ეხა ავალ ტელეფონს შევინახა და მეც რომელს ვარწავიცე და ესე მე ამისულს მეც დიკუპავავე როგორც ბავშვები ამბობენ ხოლმე ხოლე ცხელია ფიშა ო ბოჟე მოი ვაი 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 ო
Ну, гаци, раца. Что-то зимо дайте, рожденцы. Четыре гаци и бичу. Арунда, гаци, вон, вон. Зимо дайте, о, Мириан. Андрея, раца, дай. Что ты делаешь? Ангу. Когда увы, блин? Бабушка, бабушка. Привет. Спасибо. Папа, мой дядя тебе. Где ты там? Да. Пушин там, а что ты крестики не любишь? Не дотой. Ты там, а что? Да, хотя я бачу, не? А и камера. А вы дяди там, я говорю. Мы там еще? Мы там еще? Что мы еще? Мы там. Мы там. О, да, и мы еще там еще. А, да, да, ты куда садки не дадут? Машин. Квестики? Да. Чем и хази? Хази я як. Хасуак, это в тени, то ну, слышу. Шен ორი დაუსვი ხა კლასიკი არ არის. ხო, ეხა შენ ჯერე. აკ. ეხა შენ ჯერე. ფაზ. ეხა შენ ჯერე. ისია. ულამაზესი. თქვენ რა საკეთებ კვესტიკთან ვიქ თამაშობ? აბა ნახოთ ამ დროს ახლოდან. თითქმის მოი. მაი გაბი თუ მე არა. აუ ლამაზი. ხო ჩაგანძოს. ანუ და გავადიო. მოიგე. კეთებამ სიცხეს ზეში ამ ხელაქვებით ვერ აწყობთ მაგას ქვემოთ უნდა იყოს დიდი და ზემოთ პატარავდებოდეს აბა ეგინე არ გაჩერდება დაადებს ზემოთ, ანის ხო არ გაჩერდება. აუ, დე. როგორც ყოველ. კაპიტანა ჩივიდნას სრთავ. გას? კაპიტანა ჩივიდნას. კაპიტანსა. ესეც კარგია, ნახე, ხოლმე იმათ რო უკვე. აი, იმათ რო უკვე, ხოლმე ეს კაია. აი, წამოყირავებული როა. ნიჭი აშენების გამოძერწვის აი რაღაცაა. სტაბ გამოძერწვის? ხო. მე მოძერწვის. მე ხეთეს და გამოძერწვის.
იმ კამუშკების შეიძლება მიყიოთ ხოვრები. კი. მე თუ არ დაინგრეოდა.